მე მინდა განვაახლო პირველ რიგში ჩვენი შეთანხმება, რომ ვაცალოთ ერთმანეთს. მე მინდა რომ დაგეთანხმოთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ვიზიარებ თქვენ პოზიციას, არანაირი ორი მხარე არ არსებობს. მე გამოვიყენებ თქვენს ინტერაქტივს. არსებობს საქართველოს მოსახლეობის 98%, რომელიც გარკვეულ პოზიციაზეა, უკაცრავად, ჩვენ შევთანხმდით. მე უბრალოდ ვიყენებ ამ უკაცრავად. კარგი. გისმენთ და აცალეთ იმ გოგონას, უნდა რომ ყველას მიაყენოს შეურაცხყოფა. ჯგუფურად სალომე ეკნება. მე უბრალოდ მაგალითად და დამთავრე. დაიწყო ზურამ ადამიანი არის აბსოლუტური რაღაცა ზიზღი. ბატონო მოუსმინე. თქვენ ზურას ინტერაქტივი და მახაცი და დაკა. თქვენ ინტერაქტივი მე გამოვიყენებ მაგალითად არსებობს საქართველოს მოსახლეობის 98%, რომელსაც აქვს პოზიცია და არსებობს მიზერული ნაწილი, რომელიც ლიბერალური სისტემის გამო აბსოლუტურ უმრავლესობას თავზე გვახავს გარკვეულ თამაშის წესებს. ჩემი პოზიცია არის, რომ საქართველოს კონსტიტუცია და საქართველოს კანონმდებლობა ფუნდამენტურად ეწინააღმდეგება საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის შეხედულებებს იმაზე, როგორ უნდა იყოს მოწყობილი ეს ქვეყანა. ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როცა უმცირესობების აზრი ბატონობს აბსოლუტურ უმრავლესობას. აქედან გამომდინარე, ამის მაგალითი შეგიძლიათ ვიტყვით. აი ეს მოცემულობა. აი მაგალითს მოგიყვანთ. ბილწი გეიპარა. უკაცრავად რა, რა დამაცადეთ. მოგიყვანთ მაგალითს. არსებობს ესეთი ჯგუფი, ნუდისტები. თვლიან რომ ქუჩაში შიშველის სიარული ეს არის მათი გამოხატვის მიკადრებაში. მათ რომ გაიარონ რუსთაველზე, პოლიცია მათ დააკავებს და დააკავებს რატო? ისინი გადავიდნენ ზღვარს, რომელიც ამ კონკრეტულ სოციუმში ითვლება გარკვეულ ნორმად. ამ სოციუმში ასეთივე ზღვარი არის ქუჩაში საკუთარი სექსუალური ორიენტაციის თემაზე დემონსტრაციების ჩატარება. ეს არის მაგრამ ნუდისტების სექსუალური იდენტობის მიხედვით ეკრძალებათ ქუჩაში სიარული და ეთნიკური ეზი. მე უკაცრავად ჯერ ერთი მე თქვენ არ გაწყვეტინებ. ანუ თქვენ ჰეტერომარშები უნდა აკრძალოთ ესე გამოდის. ჰეტერომარში როგორ მე თანახმად მან მივდივარ უკაცრავად. ჯერ ერთი მოიცა. ჯერ ერთი შევთანხმდით არ გავაწყვეტინებ. დეგერთ მეორე მან მივდივარ. ქართული მოსახლეობის უმეტესობისთვის გინდა ჰეტეროსექსუალების, გინდა ჰომოსექსუალების და რასექსუალებისაც გინდა მარში, ქუჩაში, პლაკატებით ვისთან უნდათ მათ სექსი, ეს არის ამორალური ქმედება ის ზღვრული მაჩვენებელი, რომელიც ამ კონკრეტულ სოციუმში უნდა იყოს აკრძალული კანონით. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვამბობთ, რომ როდესაც ადამიანის შინაგანი ფუნდამენტური ღირებულებები და ჩვენი ღირებულებები ესეთი არის. ირღვევა კანონის და სისტემის მხრიდან, მას ვალდებულება აქვს, რომ თავისი სინდისი და თავისი ღირებულებები კანონზე მაღლა დააყენოს. და თუ ჩვენი ხელისუფლება საკუთარი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის შეხედულებებს უფრო მაღლა არ დააყენებს, ვიდრე საერთაშორისო ორგანიზაციებს, აი ამ 2%-იან LGBT დიქტატურას, რომელიც თავზე გვახავს უმრავლესობას თავის აზრს, მანამდე აქ არანაირი დემოკრატია არ არის. აქ არის აი ამ ხალხის დიქტატურა და ერთიც უნდა მოკლედ და სალომე უნდა გასწავლოთ უნდა აქ საუბარი. ხალხო, ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც პანკიში პოლიციას თავზე დაალეწეს ყველაფერი და მანქანები დაწეს. ჩვენ ვცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ადამიანმა დაგეგმა უშიშროების ოფიცრის აფეთქება და ქუჩაში დადის. აგერ გვიზიან ადამიანები ერთის ორგანიზაციამ საკუთარ ოფისში საროსკიპო გახსნა და იმის რა ქვია ნარკოტიკების კულტივაცია მოახდინა და მეორის მეუღლე ციხეში რომ უნდა იჯდეს, ეხა პარლამენტში ზის და ჩვენზე გაგახსენდათ მაინდა-მაინც კანონის უზენაესობა? ჩვენთან არის სიტუაცია თავისიანებისთვის სხვა წესები არის და ამ ქვეყნის 98%-ისთვის არის კანონები და ეგრე აღარ გამოდის. ანუ კანონით უნდა იყოს, რომ ყველა ერთთანასწორი არ იყოს ამ კანონით უნდა აიკრძალოს ჰეტეროსექსუალების, ჰომოსექსუალების, რასექსუალების და გინდა მასში ეს არ იქნება დისკრიმინაცია, ეს იქნება სტანდარტი. ქუჩაში ცევის ჩვეულებრივი სტანდარტი.